ჰიპოკრატეს ფიცი. ფიცავ აპოლონ მკურნალსა, ასკლეპიოსსა, ჰიგიენასა და პანაცეას და ყველა ღმერთსა და ქალღმერთსა, მოწმეება თუ რაცხრა მათ, რომ კეთილსინდისიერად, ჩემის ძალღონისა და ჩემის მიხვედრილობის შესაბამისად, აღვასრულო ქვემორე აღთქმა და წერილობითი ვალდებულება. ვინც შემასწავლა მკურნალობის ხელოვნება, ჩემი მშობლების თანასწორად მივიჩნიო იგი. გაუნაწილო მას ჩემი მონაგარი და საჭიროებისას შევეწიო გასაჭირში. მისი შთამომავალნი ჩემს ძმებად მივიღო და ეს ხელოვნება, თუ კი ისინი მის დაუფლებას მოისურვებენ, შევასწავლო უსასყიდლოდ და ყოველგვარი პირობის გარეშე. რჩევადარიგებანი, ზეპირი გაკვეთილები და ყოველივე დანარჩენი მოძღვრებისა ვამცნო ჩემს ძეთ ჩემი მასწავლებლისა და მოწაფეებსაც, რომელნიც შეკრულნი არიან ვალდებულებითა და ფიცითა საექიმო კანონისა და კვალობაზე და არავის ვამცნო სხვას. ჩემი ძალღონისა და მიხედულობის შესაბამისად, მხოლოდ და მხოლოდ სასარგებლო განწესება დაუდგინო ავადმყოფს და ავერიდო ყოველგვარ ვნების მიყენებას და უსამართლობას. არ მივცე არც ერთ მთხოვნელს მომაკვდინებელი საშუალება და არც გზა ვასწავლო ასეთი ზრახვის შესრულებისა. ასევე არ მივცე არც ერთ ქალს მუცლის მოსაშლელი პესარიუმი. სპეტაკად და უმციკლოდ მოვიხმარო ჩემი ცხოვრება და ჩემი ხელოვნება, რომელ სახლშიც შევიდე, მხოლოდ ავადმყოფის სასიკეთოდ შევაღო ამ სახლის კარი და არ იყოს გულსა ჩემსა წინა განზრახვა, უმართებულობა და ავისურვილი. მით უმეტეს ზრახვანი სამიჯნურონი ქალთა მიმართ და რუშობის ნდომა კაცთა მიმართ, არცა აზატთა და არცა მონათა მიმართ. ოდეს მკურნალობის ჟამს ან თუ სხვა დროს ყური მოკრა ან დავიხილო რაიმე კაცთა ცხოვრებიდან, რაიცა არ უნდა იქნეს გამჟღავნებული, საიდუმლოდ მივიჩნიო და არავის გაუმხილო იგი. და მე განუხრელად შემსრულებლისა ფიცისა, ბედნიერება მხვდეს ცხოვრებაში და ჩემსა ხელოვნებაშიც და მადიდონ კაცთა უკუნითი უკუნისამდე, ხოლო უკეთუ დავარღვიო ფიციან და ცრუ აღთქმა დავდო, პირ უკუ მომეგოს მე. ეთერშია დილის გადაცემა ვიტამინი. განმეორებით. დილის გადაცემა ვიტამინის სტუმრის ბლოკს წარმოგიდგენთ თბილისის სახელმწიფო სამედიცინო უნივერსიტეტის გივი ჟვანიას სახელობის პედიატრიის აკადემიური კლინიკა. მაშასე მეგობრებო, ბრუნდებით სტუდიაში და ბრუნდებით სტუმრებთან ერთად და სანამ წარმოგიდგენთ კიდევ ერთხელ მოგესალმებით ყველას, გეტყვით რომ თქვენ უსმენთ დილის გადაცემას ვიტამინს და აქვე ანონსის სახით ჩვენს ეთერში ძალიან ბევრი სიახლეა და გეტყვით იმასაც რომ ვინც რა თქმა უნდა დილის გადაცემის მოსმენას ვერ ახერხებს თავის დროზე და დილის სტუმრის ბლოკი მისთვის რა თქმა უნდა საინტერესოა, ყოველივე ამის მოსმენა დღის მეორე ნახევარში უკვე საღამოს არა 6 საათის შემდეგ, არამედ 8 საათზე შეგეძლებათ. ახლა კი მივხედოთ საქმეს. რა თქმა უნდა, ეს რაც შეეხებოდა დილის გადაცემა ვიტამინს, მაგრამ ასევე სურპრიზის სახით მინდა უთხრა ჩვენს მსმენელს MedFM 100 და 3 სახლა ვინც უსმენს, რომ თქვენ გელოდებათ კიდევ ერთი სიახლე შესაბამისად სწორედ ამ კლინიკის, რომელსაც ონკოჰემატოლოგიური კლინიკა ნეომედი ქვია. სწორედ მისი წარმომადგენლები გვეყოლებიან ხოლმე ყოველ ხუთშაბათს, მე როგორც ვიცი, საღამოს 6 საათზე, ასე რომ მოდით ეს პატარა ანონსი და სურპრიზი დავტოვოთ უკვე ასე ვთქვათ ჩვენი საუბრის ბოლოს უფრო ვრცლად გექნებათ საშუალება ამის შესახებ ვისაუბროთ. ახლა კი სიამოვნებით მივესალმები ონკოჰემატოლოგიური კლინიკა ნეომედის კლინიკურ დირექტორს ქალბატონ ლალი კუპრაშვილს. დილამშვიდობისა ქალბატონ ლალი. ძალიან დიდი მადლობა რომ მობრძანდით ჩვენთან და ასევე საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელს ნათია ტრაპაიძეს. ნათია დილამშვიდობისა, მადლობთ და კეთილი ყოფილიყოს თქვენი ფეხი ჩვენ სტუდიაში. ჩვენ ფაქტობრივად ითვლება რომ უკვე პარტნიორები ვართ და შესაბამისად ასევე მე ვფიქრობ, რომ ისევე როგორც ჩვენი დღევანდელი დილის გადაცემა ვიტამინი იქნება საინტერესო, ამას იმედი ნამდვილად მაქვს. მე მინდა გისურვოთ თქვენ წარმატება შემდეგ უკვე თქვენს გადაცემებში, რომელიც ხუთშაბათს ელოდება ჩვენს მსმენელს. მაგრამ თავდაპირველად საინტერესოა, მოდით ჩვენ მსმენელს გავაცნოთ ზოგადად რა არის თქვენი კლინიკის მიზანი, საერთოდ რას ნიშნავს და რა სპეციალისტები არიან ონკოჰემატოლოგიურ კლინიკა ნეომედში და მის შესახებ თქვენ გაქვთ ახლა საშუალება უფრო ვრცლად ისაუბროთ, როგორც თქვენ ქალბატონ ნაცია, ასევე რადგან აუცილებლად ქალბატონ ლალი თქვენც დაგითმობთ ჩვენს ეთერს. გისმენთ? მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობთ იმისთვის, რომ მოგვიწვიეთ და დრო დაგვითმეთ.
რაც შეეხება ჩვენს კლინიკას, ჩვენი კლინიკა ონკოჰემატოლოგიური პროფილის კლინიკა, რომელიც 2010 წლიდან ფუნქციონირებს. ჩვენ ძალიან ისეთ ოჯახური გარემო გვაქვს, შეგვიძლია ვთქვათ, იმიტომ კლინიკა თავისი ზომით არ არის დიდი და შესაბამისად ეს გვაძლევს საშუალებას იმისი, რომ ის პაციენტი, რომელიც ყველამ ძალიან კარგად ვიცით, რომ თვითონ თავად პაციენტი ძალიან მძიმეა, ავადმყოფი, თვითონ სიტყვა ავადმყოფი, რაღაცა მძიმეს ნიშნავს. მას ძალიან ინდივიდუალური მიდგომა ჭირდება რომ სხვანაირად მოექცე. უნდა შენგან იმაზე მეტი, ვიდრე ვთქვათ, სხვაგან მოითხოვს ამას ყველაფერზე. ჩვენ ამას მაქსიმალურად ვცდილობთ, რომ ესეთი სერვისი მივაწოდოთ, აი ქალბატონი ვალის დამეთანხმება. სითბო და კომფორტი. კი, ქალბატონი ვალი ძალიან დიდი ხნის ექიმი მას ძალიან დიდი მეც ერთ დროს ექიმი ვიყავი, პედიატრი ვიყავი, შემდეგ შეევიცვალე უკვე პროფილი მიმართ, მაგრამ ქალბატონი ლალი უკვე 30 წელია ხო ქალბატონი ამ საქმით ხართ დაკავებული, ამ საქმით ვთანდებით დაკავებული და შესაბამისად ჩვენ ძალიან ინდივიდუალურად ვუდგებით ყველა პაციენტს. ანუ ჩვენი მისია რეალურად რაც არის თანამედროვე სტანდარტების მქონე ონკოჰემატოლოგიური კლინიკა და ვცდილობთ და ყოველ შემთხვევაში მე ვფიქრობ, რომ გამოგვდის ეს ყველაფერი თვითონ პაციენტების მიდგომიდან გამომდინარე, მივაწოდეთ კომპლექსური სერვისი, რომელიც არის აბსოლუტურად პროფესიონალური მიდგომით აღჭურვილი და ახსავსია თანადგომით, ფსიქოლოგიური მხარდაჭერითა და პროფესიონალიზმს. თვითონ პაციენტს, როგორც ესეთი კლინიკაში, ჩვენ კლინიკა ნეომედში, ყავს საიმედო და გულისხმიერი მრჩეველი კურნალი, რომელიც ზრუნავს მისი მდგომარეობის გაუმჯობესებაზე ადრეულ ეტაპზე. რა თქმა უნდა, ეს თვითონ პაციენტი თუ მოგმართავს. ანუ თუ როდესაც მოდის პაციენტი, მას უტარდება კონსულტაცია შესაბამისად. რა თქმა უნდა, იცით როგორ არის, ეხლა ამ შემთხვევაში არის სხვადასხვა ტიპის პაციენტები, რომლებიც პირველადად მოგმართავენ და ხდება ონკოლოგიური დაავადების დადგენა, ასე ვთქვათ, და არის პაციენტები, რომელთაც როგორ? დიახ, რა თქმა უნდა. და შემდგომ არის უკვე პაციენტები, რომლებიც კონკრეტული დაავადებით უკვე არიან დაავადებულები და ეს დიაგნოსტირებულია და შესაბამისად უკვე ჩვენი კლინიკა ნეომედის ექიმები ამის შემდგომ დიაგნოსტირებას, უფრო ღრმა დიაგნოსტირებას და მკურნალობას ეწევიან. ადრეულ ეტაპზე განსაზღვრავთ ონკოლოგიური დაავადებებთან დაკავშირებულ რისკ ფაქტორებს, რაც შესაბამისად, როგორც ყველა დაავადების, ყველა ტიპური კლინიკური დაავადებების დროს და აი ონკოლოგია განსაკუთრებით არის აქედან, აგვაცილებს შესაძლო გართულებებს და უკიდურეს შემთხვევაში ლეტალურ გამოსავალს. მე მინდა გითხრათ, რომ ჩვენი კლინიკა არის დიღომში, დიღომის 7A, ეს არის დიღმის ტრასაზე, ეგრეთ წოდებული დიღმის ტრასა, დიღომის 7A. ნარიჯისფერი აბრა გვაქვს იქვე ჩასახვევში, ძალიან ისეთი სამზეთულიანი ლამაზი შენობა, რომელსაც აქვს პარკინგის გადაჭრილი პრობლემა, ეს მთელ ქალაქში ძალიან დიდი პრობლემა, რომელიც არის აბსოლუტურად უფასო. გვაქვს ძალიან ლამაზი ეზო და რაც თავარია, ეხა ეს ყველაფერი არის მნიშვნელოვანი, მაგრამ თვითონ შიდა გარემო, რომელიც არის ძალიან კომფორტული, ძალიან მაღალ დონეზე მოწოდებული ეს ყველაფერი და თვითონ მენეჯმენტი იმდენად არის, ანუ პაციენტის შემოსვლიდან, ისტორიის გახსნიდან, მის ეს იქნება დღის სტაციონარში მოთავსებაზე თუ შემდგომ ღამის სტაციონარზე, რომელზეც ქალბატონი ლალი უკვე უფრო დეტალურად ისაუბრებს, ყველანაირი დოკუმენტი მას ძალიან მინიმალურად უწევს სადღაც სხვა რამეზე წასვლა, იმიტომ რომ რეალურად ეს ჩვენ მაქსიმალურად თავაზობთ ამას ყველაფერს. იმიტომ რომ ჩვენი დამფუძნებელი არის ფარმაცევტული კომპანია მერმისი, რომელიც უკვე 20 წელზე მეტია დაკავებულია ონკოლოგიური პრეპარატების საქართველოს ბაზაზე შემოტანით, რომელიც საკმაოდ მაღალი სტანდარტის პრეპარატებს გვაწოდებს. მე ლირიული გადახრის სახით ვიტყვი, რომ აი მაგალითად რამდენიმე წლის წინ, როდესაც ჩემ ოჯახს იგივე პრობლემა დაუდგა, დედაჩემი როდესაც ონკოლოგიური პაციენტი გახდა, მე პირადად აი კორეულ პრეპარატს, რომელსაც მერმისი აწარმოებს, ჩემს დედას პირადად ქიმიოთერაპია აი ამ პრეპარატებით გავუკეთე, საერთოდ არანაირად და ღვთის მადლით შემიძლია ვთქვა მადლობა უფალსო, დღეს და ისობით დედა ყოველ მუდმივად იკეთებს მონიტორინგს, ანუ ესეც უნდა ვთქვათ, რომ ჩვენთან არის არა მარტო მკურნალობის საშუალება, არამედ არის იმისი საშუალებაც, რომ 6 თვეში ერთზე 3 თვეში ერთხელ ამას ქალბატონი ლალი უფრო დეტალურად აღნიშნავს, მუდმივად მოხდეს ამ პაციენტების მოსვლა, გამოკვლევა, მონიტორინგი, რა თქმა უნდა. იცით როგორ არის გარდა ამისა, ის მომენტია, რომ
ჩვენი პაციენტები არიან ძალიან მძიმე. მათ ძალიან მცირე ჭირდებათ იმისთვის, რომ თავი იგრძნოთ ბედნიერად. ჩვენ მუდმივად ვურეკავთ მათ, ვატყობინებთ, რა თქვენ ახლა მოსვლა გიწევთ, იქნებ მობრძანდეთ, რატომ დაგაგვიანდეთ ეს თქვენი მდგომარეობისთვის. ანუ ჩვენ მუდმივ კონტაქტში ვართ ჩვენს პაციენტებთან და ქალბატონი დამეთანხმება, როდესაც მოხდა რაღაც ძვრები, პაციენტები, რომლებიც რაღაცის და გამო ჩვენთან ვეღარ მოდიოდნენ, როგორც კი შეიცვალა რაღაცა სტრუქტურა, ეს ადამიანები აბსოლუტურად ყველა ისევ ჩვენთან დაბრუნდა და გააგრძელეს მათ ნუ ეს უკვე ნდობის ფაქტორია ეთყობა ძალიან მაღალი თქვენთან და ნდობას იმსახურებს კლინიკა ნეომედი. ხო, რა ვიცი ხა, ყოველ შემთხვევაში მე შემიძლია ვთქვა, რომ პაციენტი, რომელიც ჩვენთან შემოვიდა, ანუ მინდა ვთქვა, რომ ჩვენი უმთავრესი ღირებულება არის პაციენტი. აქ შექმნილი სისტემა უზრუნველყოფს პაციენტთან გრძელვადიან ურთიერთობას, იმიტომ თვითონ დაავადება ისეთი, რომელიც მისი ჯანმრთელობის შენარჩუნებაზეა ორიენტირებული. არის ინდივიდუალური მიდგომა, დაავადების სპეციფიკიდან გამომდინარე, პაციენტის ფიზიკური და ფსიქოლოგიური კომფორტის შექმნა, თანდათული პროფესიონალიზმი, მყუდრო გარემო არის ჩვენი გუნდის საქმიანობის უმთავრესი მიზანი და ამოცანა. შესაბამისად, კლინიკა ნეომედი საბოლოო ჯამში, რომელიც არის ინტეგრირებულად მუშაობს, აი ეს ჩვენი მედპერსონალი, მენეჯმენტი და ასე შემდეგ, ჩვენი დევიზია კლინიკის ერთად ადვილად დავამარცხებთ. შემიძლია ვთქვა, რომ ძალიან ხშირ შემთხვევაში არის მიღწეული და პაციენტი გაჯანსაღებულ ან ну, რა თქმა უნდა, გაუმჯობესებულ მდგომარეობაში ეწერება. ხანგრძლივ რემისიულ მდგომარეობაში ისტუმრებთ, ასე ვთქვათ. იცით, რას ვიტყოდით, ალბათ ჩვენ არაერთხელ ქონია შეხება ცოტა უფრო მსუბუქად დილის ეთერის სიტუაციიდან გამომდინარე ონკო თემასთან, მაგრამ ვიტყოდი ერთ რამეს, რომ ძალიან დროულია ალბათ თქვენი შემოსვლა სამედიცინო რადიოს ეთერში. იმიტომ რომ ეს არის ძალიან ფაქიზი საკითხი, რომელიც ნამდვილად საჭიროებს პირველ რიგში ჩვენი მოსახლეობისთვის იმ ინფორმაციის მიცემას, რომელიც ონკოსაკითხებთან დაკავშირებით მის განათლებას და ცნობიერებას გაზრდის. ყველანაირ შემთხვევაში მიუხედავად იმისა, რომ რაღაცა გარკვეული სტატისტიკური მონაცემებით გულსისხმთა დაავადებების სიკვდილიანობის თქვა სტატისტიკაში პირველი ადგილი უკავია, მაინც ონკოლოგიური დიაგნოზი არის აი რაღაცა განაჩენივით. კი, ნამდვილად. ამ დროს როცა ძალიან ბევრი სხვა საშიშროება არსებობს ჯანმრთელობის თვალსაზრისით, ხო? მიუხედავად ამისა, მაინც ეს რაღაცა განაჩენივით არის ხოლმე. როგორც კი გაიგებ ონკოს უკვე რაღაცა ზუსტად მაგი შემიძლია გითხრათ, რომ სოფლიო ორგანიზაციის ცნობით ზუსტად მაგაზია საუბარი, რომ გულსიზრდვა დაავადება, რომელიც უფრო ნაკლებად თითქოს არაუშავს გულიმაწუხებს, ეს არის მართლა ესეთი, აი ალკოჰოლის, ანუ იცით როგორ არის სტატისტიკა ისეთია, რომ ონკოლოგიური დაავადებები ნამდვილად არ არის ისეთი მომაკვდინებელი, როგორც გულსიზრდვა დაავადება, მაგრამ აი თვითონ ადამიანებს აქვს რაღაც ესეთი გაწოვრება, აი სიმსივნე მაქვს და სწორედ ამას ემსახურება ყოველთვის დაწყებული აი ამ რადიოს ეთერში გასვლიდან დილის გადაცემა ვიტამინი, რომ მაქსიმალურად ინფორმატიული იყოს, ყველაფერი, ყველა საკითხი იყოს გაშუქებული ისეთნაირად, რომ პაციენტებს მოუხსნათ და მსმენელებს ზოგადად შიში. ქალბატონო ლალი, ამ შემთხვევაში თქვენ მოგმართავთ როგორც ამ კლინიკა ნეომედის კლინიკურ დირექტორს. ჯერ დავიწყოთ იმით, რომ დარწმუნებული ვარ, ექიმის პროფესიონალიზმი ყოველთვის წამყვანია, მაგრამ პაციენტთან დამოკიდებულება საუბარი ეს ალბათ ცალკე ნიჭია, რომელიც ექიმს, ისევე როგორც მასწავლებელი არ შეიძლება ყველა გახდეს, ასევე ექიმიც არ შეიძლება ყველა გახდეს. ხა გაიდლაინებით და პრეპარატებით შესაძლებელია ყველაფერი გააკეთოს, მაგრამ დამოკიდებულება პაციენტთან ცოტა სხვანაირია. აი, აღნიშნა ქალბატონ ნანთიამ, თქვენ გაქვთ ძალიან ოჯახური გარემო შიგნით, მით უმეტეს თქვენი პაციენტების ხასიათიდან გამომდინარე, თქვენ პრაქტიკულად მუდმივი კავშირი გაქვთ ერთხელ შემოსულ ადამიანთან, სურჩებით მათთან ერთად კონტროლზე. პირველ რიგში რას სთავაზობთ ასეთ პაციენტს? მე ძალიან მინდა, რომ ჩვენ მსმენელებს გქონდეთ იმის განცდა, რომ ყოველთვის დავნერგოთ ეს პროფილაქტიკური ღონისძიებები და რა ყველაფერი მაქსიმალურად თავიდანვე ავიცილოთ თავიდან. მაგრამ ალბათ თქვენს პრაქტიკაში ძალიან ხშირია შემთხვევა იმისა, რომ უკვე შორს წასულ შემთხვევაში მოგმართავენ. თუ შეიძლება ცოტა ახლოს მიკროფონთან, დიახ, აი როგორ იწყებთ ჯერჯერობით დავანებოთ აი ელემენტარულად მისთვის ამ დიაგნოზის თქმას როგორ ახერხებთ და როგორ აღწევთ მისი ნდობის მოპოვებას? პირველ რიგში მოგესალმებით ყველას, ძალიან დიდი მადლობა აი ამ საუბრისათვის, რომ მომეცა საშუალება რომ მიმართო ჩვენს მოსახლეობას. პირველი და ყველაზე მნიშვნელოვანი მე მგონია ექიმის, ზოგადად ექიმის მოღვაწეობაში ეს არის გულისხმიერება. დიახ. პირველი რაც უნდა იყოს მთავარი არის, რომ
პაციენტმა დაინახოს ის, რომ ექიმი დაინტერესებულია მისი მდგომარეობით, მისი ბედით და ეს არ არის უბრალო ფორმალობა. გულისხმიერი დამოკიდებულების შემდეგ უკვე პაციენტი ფაქტიურად მთლიანად გენდობა ექიმს. და აქედან იწყება უკვე ჩვენი ურთიერთობა. თუ ვერ მოვიპოვეთ პაციენტის ნდობა, იქ უკვე არანაირ დანიშნულებას, არანაირ მკურნალობას, რა თქმა უნდა, შედეგი არ ექნება, იმიტომ რომ თუ არსებობს ეჭვი და თუ პაციენტი მთლიანად არ არის მინდობილი ექიმზე, იქ ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, არ მიდის ისეთი მიმართულებით, როგორიც სასურველია. ეს გულისხმიერება ჩვენს კლინიკაში საკმაოდ მაღალ დონეზეა. პაციენტი შემოდგავს თუ არა ჩვენს კლინიკაში, ფეხს ხედავს იმას, რომ ხდება მზრუნველ გარემოში, რომ ყველა აბსოლუტურად არის მისთვის მობილიზებული, ასე ვთქვათ. და ყველა ცდილობს, რომ ყველა გოლი ცდილობს მასზე დაკისრებული ფუნქცია შეასრულოს ისე, რომ პაციენტისათვის ეს იყოს ძალიან კომფორტული და პაციენტი არანაირად არ იყოს დაძაბული ამ გარემოში. მით უმეტეს, რომ ჩვენი პაციენტები, როგორც უკვე მოგახსენეთ, საკმაოდ მძიმე სენიტარული შეპყრობილები. ესენი არიან ონკოლოგიური ავადმყოფები, ეს არის ზოგადი ონკოლოგია თუ ონკოჰემატოლოგია. როგორც მოგეხსენებათ, ეს არის ყველაზე მძიმე განაჩენი, როგორც თქვენ თქვით, იმიტომ რომ ამის მორალური, ფსიქოლოგიური და შემდგომ უკვე მკურნალობით გადალახვა საკმაოდ რთულ და ბევრ ეტაპებს მოითხოვს. ამიტომ პაციენტი უნდა იყოს სრულად მონდობილი და პაციენტი უნდა იგრძნობდეს თავს კომფორტულად, უნდა იყოს ის დარწმუნებული იმაში, რომ რაც მისთვის კეთდება კლინიკაში, ეს მხოლოდ და მხოლოდ მისთვის სასარგებლოა და მისი ჯანმრთელობისათვის სიკეთის მომტანი. აი ესე იწყება ჩვენი ურთიერთობა პაციენტთან. რა თქმა უნდა, ესეთი პაციენტები ყოველთვის საკმაოდ მძიმენი არიან და საკმაოდ ბევრი და რთული ეტაპის გადალახვა გვიხდება. მაგრამ ამას ჩვენ ვცდილობთ პაციენტისათვის მინიმალური გართულებით, რომ წარმართოთ. ანუ ავადობა, რომელიც მოიცავს ქიმიოთერაპიულ მკურნალობას, ეს არის საკმაოდ რთული გადასალახავი პროცესი, იმიტომ რომ თვითონ ქიმიოთერაპია, რაც არ უნდა მორგებული იყოს პაციენტის მდგომარეობა დიაგნოზთან, მაინც თავის ბევრ პრობლემას წარმოშობს. აქედან გამომდინარე, ჩვენი ქიმიოთერაპევტები მაქსიმალურად არიან მობილიზებული, რომ ის გვერდითი მოვლენები, რაც შესაძლებელია გამოიწვიოს ქიმიოთერაპია, მინიმუმამდე იყოს დასული. ცოტა ახლოს კიდე ქავტონლალი, კარგად რო ისმოდეს. ანუ ქავტონლალის სიტყვას ჩამოვარდნევა ასე ვთქვათ. ანუ კლინიკა თვითონ ჩვენი კლინიკა ნეომედი, რომელიც ესეთი ქავტონლალის საუბრობდა, რომ ყველა რგოლი არის აბსოლუტურად მობილიზებული, ეკოლოგიურად სუფთა ადგილას მდებარეობს, ოჯახური გარემოა, კეთილმოწყობილია და მე თვითონ სტრუქტურაზე, კლინიკა ნეომედის სტრუქტურაზე, შიდა სტრუქტურაზე გეტყვით. ანუ კეთილმოწყობილი ეზოში პაციენტს მოსაცდელში შეუძლია სანამ იგი გამოკვლევებს იტარებს თუ ჩვენი ექიმების კონსულტაციას ელოდება, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი კონსულტაციები მიმდინარეობს, იმიტომ რომ დეტალურად უნდა მოხდეს ამ პაციენტების გასინჯვა თუ ასე შემდეგ და ასე შემდეგ, სანამ ჩაუტარდება მათ ყველადაირი პროცედურა. ისინი იცდიან ან როცა ზაფხულია ეზოში, ასევე შეუძლია მათ კაფეტერიაში დაყომდნენ, რომელიც ასევე ჩვენთან არის. შეუძლიათ უბრალოდ იქვე ის დაყომდნენ. პანდუსები და ლიფტი, რომელიც ასევე ჩვენ კლინიკას აქვს, შესაძლებლობას იძლევა პაციენტი უპრობლემოდ გადაადგილდეს ზედა სართულებზე. თვითონ შიდა სტრუქტურა არის ესეთი, ჩვენ გვაქვს დარბაზები, სადაც არის ქიმიოთერაპიული კრესლო უკაცრავად საერთოდ ქიმიოთერაპიული პროცედურა. დღის სტაციონარში პაციენტი
უკვე ხდება ქიმიოთერაპიული პროცედურის ჩასატარებლად. ეს არის საკმაოდ კომფორტული, თანამედროვე დონეზე აღჭურვილი დარბაზი, სადაც ერთდროულად შეგვიძლია მივიღოთ 10-12 პაციენტი. ყველა პაციენტი მოთავსებულია ძალიან კომფორტულ სავარძელში, რომელიც ავტომატური რეგულირებით არის, შეიძლება სხვადასხვა ლოკალიზაციის მიცემა. ამავე დროს თვითონ სამკურნალო წამლის გადასხმა ხდება სპეციალიზებული მოწყობილობით, ესენი არის ინფუზომატები, რომელიც გვაძლევს ჩვენ საშუალებას, რომ ზუსტად დროში დავარეგულიროთ გარკვეული მოცულობის მედიკამენტის, ანუ რეგულირება დოზირების. დროისა და დოზირების. ანუ ჩვენ აქ ყველაფერი გვაქვს აბსოლუტურად კომპიუტერიზებული და არანაირი ვთქვათ ცდომა, რომ რაღაცა ანადვე დამთავრდეს ეს წამალი. დოზა იქნეს დროში არასწორად განაწილებული, ეს ყოველდღე გამორიცხულია. ამავე დროს პარალელურ რეჟიმში ამ პაციენტებთან, ну რა თქმა უნდა, ამაზე აღარ შევჩერდები, რომ ყველა სავარძელთან არის ჟანგბადი და საჭიროების შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია ოქსიგენოთერაპიის ჩატარება. ამავე დროს შეგვიძლია ჩვენ თუ რაიმე გართულება ექნება ადგილი, იქვე ადგილზე. რა თქმა უნდა. ყველანაირი დახმარება, კარდიოლოგის კონსულტაცია, კარდიოგრაფია, ეხოსკოპია, თერაპიის ჩატარება. ნებისმიერი ანალიზი ფაქტობრივად შესაძლებელია. ანალიზი შეიძლება მომენტალურად მაღალი დონის კლინიკო-ლაბორატორიული დიაგნოსტირება ხდება. ავადმყოფი მოხდება დღის სტაციონარში. პირველი ეს არის ექიმთან ვიზიტი, როდესაც ხდება საფუძვლიანი გამოკვლევა. დავუშვათ, როდესაც ავადმყოფი უკვე მოდის გარკვეული დიაგნოზით, ჩვენ მაინც საბოლოო დიაგნოზის გადამოწმებას ვახდენთ, რომ არ მოხდეს რაიმე დიაგნოსტიკური ცდომა და ხდება მთლიანი სრული შესწავლა, კლინიკო-დიაგნოსტიკური გამოკვლევა. ეს არ შეეხება მარტო რაღაც რომელიმე კონკრეტულ ორგანოს. ჩვენ ავადმყოფს სწავლობთ მთლიანად. იმიტომ რომ ჩვენ წინ გველოდება რთული ქიმიოთერაპიული მკურნალობა. ამიტომ ჩვენ უნდა ვიყოთ დარწმუნებული მისი ორგანიზმის მთლიანი მდგომარეობის შესახებ გქონდეს მაქსიმალური ინფორმაცია. თუ როგორ ფუნქციონირებს ღვიძლი, როგორ ფუნქციონირებს გული და ასე შემდეგ. რათა ქიმიოთერაპიის შედეგად ჩვენ მივიღოთ მხოლოდ მაქსიმალური დადებითი შედეგი და მინიმალური იყოს გვერდითი მოვლენა. თქვენ აბსოლუტურად სწორად აღნიშნეთ, რა თქმა უნდა, მედიცინაში აბსოლუტურად სწარი შეხედულება, როცა რომელიმე ფიქრობს იმაზე, რომ როცა ეხები ერთ ორგანოს, იქ მეორე გავიწდება და ვიწრო მიმართულებით უნდა წავიწყო. ხა ეს ორგანიზმი არის მთლიანი და ყველანაირი ჩარევა მასში მოითხოვს იმას, რომ რა თქმა უნდა, მთლიანობაში განიხილო მთელი ორგანიზმი. პრაქტიკულად ჩვენ მიუახლოვდით იმ მნიშვნელოვან თემას, რასაც ქვია ონკოთაიმი. აქვე დავაანონსებ, რომ აი გადაცემა, რომელიც ხუთშაბათიდან გავა ჩვენს ეთერში ყოველ ხუთშაბათს საღამოს 6 საათზე, სწორედ ამ სახელწოდების იქნება ონკოთაიმი. რა არის ჯერ ერთი სტუმრებით და რა არის ამ გადაცემის მიზანი? ანუ თქვენ განიხილავთ დაავადებებს, თქვენ განიხილავთ, თქვათ რაღაცა გარკვეულ ცოდნას მიაწვით ამა თუ იმ დაავადებასთან, რას ემსახურება გადაცემა და რის თქმა უნდა მას ჩვენი მსმენელისთვის? აი ამ გადაცემების საშუალებით ჩვენ გვინდა რომ ჩვენ მსმენელს გავაცნოთ ზუსტად ის დაავადებები, რომლებიც საკმაოდ ხშირია, მართალია პირველ ადგილზე არ დგას, მაგრამ სამწუხაროდ ხშირია ონკოლოგიური დაავადებები და ჩვენ გვინდა გავაცნოთ ის პირველი ნიშნები, თუ რითი შეიძლება ეს დაავადება გამოვლინდეს. ამავე დროს მივაწოდოთ ის პრევენციული ზომები, რომ რა შეიძლება გააკეთოს ადამიანმა, რომ თავიდან აიცილოს ეს ურთულესი დაავადებები. ასევე გვინდა ჩვენ მივაწოდოთ მაქსიმალური ინფორმაცია აი ამ დაავადებების შესახებ, რომ დროულად იყოს დიაგნოზი დადგენილი, რომ ავადმყოფმა დროულად მიმართოს ექიმს, დროულად ჩაიტაროს ის საჭირო გამოკვლევები და შესაბამისი მკურნალობა, რომ დაავადება რაც უფრო ადრეულ სტადიაზე იქნება გამოვლინებული, შედეგი უფრო მეტია. რაც უფრო გვიანდება დაავადების გამოვლება, შანსი უკვე მინიმუმამდე დადის. ამდენად დროული მიმართვა, დროული მკურნალობა, დროზე ჩატარებული პრევენციული ზომები, ეს ყველაფერი მაქსიმალური გაჯანსაღების და მაქსიმალურად დადებითი შედეგის მოტანი იქნება. ამიტომ ჩვენი გადაცემების მიზანია, რომ მოსახლეობამ მიიღოს
შესაძლებლობის დაგვარად მაქსიმალური ინფორმაცია, დროულად მიმართოს ექიმს, დროულად ჩატარდეს ყველა გამოკვლევა და შესაბამისად მკურნალობა. მით უმეტეს დღეს ეს მნიშვნელოვნად უკვე შესაძლებელი გახდა, ვინაიდან მოსახლეობას აქვს სხვადასხვა სახის დაზღვევა და რაც ყველაზე საყოველთაო დაზღვევა. საშუალებას აძლევს. რომელსაც ჯანდაცვის სამინისტრო და საქართველოს მოსახლეობას უზრუნველყოფს იმითი, რომ მან თავიდან აიცილოს ეს რთული გართულებები, რთული დაავადებები და დროზე დაწყებული მკურნალობით მივიღოთ ჩვენ ხარისხიანი და მაქსიმალურად გაჯანსაღებული მოსახლეობა. ქართულალი ყოველ ხუთშაბათს ანუ გვექნება საშუალება თქვენი კლინიკიდან დიახ, რამდენიმე წარმომადგენელი მოვიდეს და ჩვენი სერვისების შესახებ ხო ქალბატონოვალი. ესე იგი, ერთ-ერთი მნიშვნელოვანი გადაცემა ის თუ რა არის კლინიკა მეომედი უფრო დეტალურად გარკვეულად რა შეგვიძლია გავაკეთოთ ამ კლინიკაში კი ბატონო ხა ჩვენ ამ ეტაპზეც ვისაუბრეთ როგორი სახის მომსახურება, მაგრამ უკვე დეტალურად ამას ჩვენ ყველაფერს წარმოგიდგენთ. ასევე ჩვენი ონკოლოგები ისაუბრებენ ონკოლოგიურ დაავადებებზე, შემოგთავაზებთ მე ჰემატოლოგიურ დაავადებებზე და მათ პრევენციაზე და მათ მკურნალობაზე და ეს ჩვენი და რაც შეეხება ქალბატონოვალი ჩვენი პლაზმური მემბრანული პლაზმაფერეზის შესახებაც გვექნება ხო ალბათ დიახ კლინიკაში კიდე ერთხელ ჩამოვაყალიბებ ესე იგი ჩვენს კლინიკაში ფუნქციონირებს ქიმიოთერაპიული სამსახური, ფუნქციონირებს ჰემატოლოგიური სამსახური, სრულად გაშლილად ეს არის ონკოჰემატოლოგია, თუ ეს არის ჩვეულებრივი ჰემატოლოგიური დაავადებები. ჩვენთან არის საკმაოდ კარგი რადიოლოგიური განყოფილება, ხდება ეხოსკოპიური დიაგნოსტიკირება, ხდება კარდიოლოგიური დაავადებების დიაგნოსტიკირება, გამოკვლევა, მკურნალობა, ასევე ხდება პლაზმოფერეზი გვაქვს ძალიან თანამედროვე აპარატი, მაღალი დონის მემბრანული პლაზმოფერეზი, რომელზედაც ცალკე გვექნება ჩვენ საუბარი თუ რისთვის გამოიყენება რა სიტუაციებში თავაზობთ ამ პლაზმოფერეზს, ასევე ეს პრევენციული ზომები და პროფილაქტიკური თერაპია შეიძლება ჩვენი მხრიდან დაიგეგმოს, რასაც ჩვენ აქტიურად ვაწარმოებთ და რა თქმა უნდა მუდმივი მონიტორინგი ჩვენი პაციენტების, რომლებიც ჩვენთან გადიან მკურნალობის კურსს, მაგრამ მკურნალობის კურსის დამთავრების შემდეგ ეს ჩვენი პაციენტები მუდმივად რჩებიან ჩვენი მოტყუყურეობის ქვეშ, არიან მონიტორინგის ქვეშ და საჭიროების მიხედვით ყველანაირი დახმარება აღმოუჩნდებათ. ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენს კლინიკას მჭიდრო კავშირი აქვს მსოფლიო წამყვანი ქვეყნების ანალოგიურ კლინიკებთან და ჩვენ სტუმრები ჩამოყავთ ხოლმე. ასევე შეგვიძლია ჩვენ პაციენტების გაგზავნა და ასევე შეგვიძლია ჩვენ ტელეხიდების მოწყობა, ანუ კონსულტაციების მიღება, პაციენტის მდგომარეობის შეფასება და საერთო უკვე აი ამ კონსილიუმის შედეგად ტელეხიდით მოწყობილი კონსილიუმის შედეგად მიღებული საერთო კონსენსუსამდე მისული დანიშნულებით, აი ერთობლივი მკურნალობა. ეს საკმაოდ წინ გადადგმული ნაბიჯია. რა თქმა უნდა, საერთაშორისო გამოცდილების გაზიარება შეიძლება პაციენტი იყოს ჩვენთან, სულ არც არ მოუხდეს მას ქვეყნის დატოვება და ძვირადღირებული სამკურნალო იმის სერვისების მიღება, ხო? ეს შეიძლება ყველაფერი იგივე უცხოური გამოცდილი კლინიკის ბაზაზე მოხდეს. ერთ ადგილას მოხდეს. კი, ჩვენი კლინიკა, ანუ თვითონ ონკოჰემატოლოგიური კლინიკა ნეომედი, რომელიც ასევე კიდევ ერთხელ მოგახსენეთ, ქალბატონოვალი, ჩვენ არა მარტო დღის სტაციონარი, არამედ ღამის სტაციონარიც გვაქვს, რომელიც საკმაოდ მაღალი დონის ლუქსი და ორადგილიანი პალატები გვაქვს, რომელიც აღჭურვილია ტელევიზიით, ინტერნეტით, სპეციალური პულტი ღილაკებით, რათა ჩვენი პაციენტი ძალიან მძიმეა, თან მათ 24 საათიანი გადასხმები უტარდებათ, საერთოდ არ შეუძლიათ ადგომა და ასე შემდეგ. მუდმივად ხდება, ანუ მათი დაკავშირება მედპერსონალთან, როგორც ექიმთან, ექთანთან და სანიტართან ეგრეთ წოდებული და ანუ მაქსიმალურად შესაძლო შედეგის მისაღებად ნამდვილად ყველაფერს ვაკეთებთ, იმიტომ რომ
თვითონ კლინიკა ნეომედი ზუსტად ეს არის, რომ ჩვენი პირველი რაც არის პაციენტი და მასზე მორგებული სერვისი. ნებისმიერ პაციენტს შეუძლია დილის 10 საათიდან საღამოს 6 საათამდე მოგმართოს სამუშაო დღეებში, ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით, რაც შეეხება შაბათ-კვირას, ამ შემთხვევაში უკვე მორიგე მედპერსონალია, რომელიც უკვე შესაბამისად კლინიკაში მყოფ პაციენტებს ემსახურება, ხო, ქალბატონლალი. ჩვენ ტელეფონის ნომერი შემიძლია ჩვენი დავაანონსო, მობილური 577 900 360 2 59 69 25 არის ჩვენი ტელეფონის ნომერი, სადაც 24 საათიან რეჟიმში შეუძლია პაციენტს დარეკოს, მიიღოს ამომწურავი ინფორმაცია ამის შესახებ და შესაბამისად ჩვენი გვერდიც გვაქვს, რომელიც სამწუხაროდ ეხლა ამ ეტაპზე არის დამუშავების ქვეშ და სადღაც ალბათ იქით აკვირაში უკვე გავუშვებთ, შესაბამისად სამენოვანი იქნება ეს და მათ შეეძლებათ რომ ყველანაირი ინფორმაცია ასევე Facebook-ზე, ასევე ჩვენს ელექტრონულ მისამარზე www.neomed.lg მოიძიონ ყველანაირი ტიპის ინფორმაცია, როგორც ჩვენი სერვისების შესახებ, როგორც ქალბატონლალი აღნიშნა, ასევე ჩვენი ინტერიერის თუ ექსტერიერის შესახებ მობრძანდნენ, ნახონ, გაეცნონ და მე დარწმუნებული ვარ, რომ არც ერთი ადამიანი, რომელიც მართლა ძალიან მნიშვნელოვნად საჭიროებს რაღაც ჩვენ დახმარებას, არა, ნამდვილად არ წავა მერწმუნეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი შემიძლია ვთქვა რომ მე არა მაქვს ხა იქ მუშაობის ძალიან დიდი ხნის გამოცდილება, 1 წელია რაც ვარ ქალბატონლალის ანალოგიურად, მაგრამ მე შემიძლია ვთქვა, იმიტომ არა რომ ჩემი კლინიკა ნამდვილად მე ისიც შემიძლია წარმოვადგინო იმ ადამიანების ხო ქალბატონლალი როგორი ჩანაწერები აქვს ხო ამ ადამიანებს რომ გამოდიან და შედიან რაღაც ისეთი მძიმე დეპრესიული სახით და რომ გამოდიან და ის ხვანაირად ასხივებენ. კი, ნამდვილად. ნებისმიერისთვის ეს იქნება პაციენტი თუ არა პაციენტი. ნამდვილად გეთანხმებით. მოდის ეზოში უკვე რაღაცა სხვა სამყარო იხსნება. ეს არ არის საავადმყოფო, აი რომ შემოხვალთ, ხო? არ რჩება არც ერთ პაციენტს, არც მის მომყოლ და გულშემატკივარს, რომ მოიყვანა ავადმყოფით რაღაცა კლინიკა. თქვენ რომ ჯერ ჩვენი ვარდები განახათ, რომელიც დეკემბრის ბოლოს წყვეტს, აი ეხლაც კი თოვლი ადებს და ყვავილობს ჩვენი პირველი არ ახართ, აი მოიტანა ალბათ 21 საუკუნემ ზუსტად ის, რომ გარდა იმისა, რომ პროფესიონალური კადრი პირველ რიგში უნდა იყოს მართლაც მაღალ პროფესიონალური და მომსახურება სამედიცინო თვალსაზრისით ასეთი უნდა გაიწიოს. უკვე ძალიან მოითხოვა სიტუაციამ, რომ გარემო იყოს აბსოლუტურად თუ არა, ნუ ცოტათი მაინც მე თუ სერვის ვითხოვ და ვიხდი ამაში ფულს, რა თქმა უნდა, მე ვითხოვ ამაში რა კი მე ვიხდი. გარდა ფულის გადახდისა, ეს ძალიან დადებითად მოქმედებს გაჯანსაღების პროცესზე. ესეც არის. მე კიდე გამეორდები და ვიტყვი მით უმეტეს თქვენი პაციენტები ალბათ ძისიმძიმიდან გამომდინარე. და აი ზუსტად ეგ არის, იცით რომ შემოდიან ეს პაციენტები, მოდიან შეშინებული, რომ ონკოლოგიური კლინიკაა, რომ ეს არის ჰემატოლოგიური კლინიკა, უმძიმესი დაავადებები, მაგრამ ხდება სხვა გარემო, აი რაღაცა ოჯახური, პანსიონის ტიპის გარემო. ნამდვილად ესეა. ქალბატონლალი, საინტერესოა ის სტატისტიკით, აი რამდენი პაციენტია დაუშვათ თქვენთან, არა ასაკის თვალსაზრისით. ასაკი ჩვენი შეზღუდვა ვართ 18, ანუ ბავშვებს არ 18 წლის საუბრიდან. 18 წელი და ზემოთ. 18 წელი და ზემოთ. ასაკი პრინციპში იცით ქალბატონლალიც დამეთანხმება რომ ეს ასაკი არა გაქვთ, ხო ყველა ასაკის პაციენტი ყავს ხო ქალბატონლალი. არა 18 წლის ზემოთ ყველანაირი პაციენტი ყავს ხო? ანუ მოზრდილებს ემსახურებით ასე ვთქვათ. ძალიან ინფორმატიული იყო თქვენი საუბარი დღევანდელი, შესაბამისად კლინიკის გაცნობაც მოხდა ძალიან აი ზუსტად აუცილებლად ჩვენს კი ბატონო, ანუ ნებისმიერ პაციენტს შეუძლია დიღომი 7A მობრძანდეს, ნახოს, თუნდაც ტელეფონის ზარით დარეკონ და ვკითხონ, აი შეგვიძლია ჩვენ ამა თუ იმ სერვისის ანუ ჩაწერის პრინციპია, პაციენტი არ აყოვნებს ჩვენთან, ანუ კლინიკა ნეომედი, დიახ, რა თქმა უნდა კლინიკა ნეომედში რო დარეკავს ის პაციენტი, ჯერ ერთი საგარანტიო, რომელიც ახლა ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, ანუ თითქმის, ანუ პროგრამა უკვე საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა აფინანსებს ამ პაციენტების
ქიმიოთერაპიულ კურს და მკურნალობას რაღაც ეტაპებზე. შესაბამისად ეს პაციენტი რეკავს, რომ აი მე შემიძლია ეხლა მოვიდე, როდის წავიღო ფორმაცი, რომ იქ წარვადგინო, რომ ზედმეტი არც ფიზიკურად არ დაიღალოს, არც ეკონომიურად არ დაიღალოს, რომ მოდი წადი. იგი მოვა კონკრეტულად აი ამ დროს დარეკავს 2.59-69-25-ზე, ან ჩვენი 577-500-960 დარეკავს შეუთანხმდება და შესაბამისად უკვე გამზადებული შვიდა წყნარად მოვა, წაიღებს მისი საჭირო დოკუმენტაციას და შესაბამისად უკვე შემდგომ ვიზიტს დაგეგმავს ჩვენთან კლინიკაში, რომ აი როდის იქნება ქალბატონი ლალი კუპრაშვილი თუ ლიკა მოქია თუ ქალბატონი თამარ ჩანახჭიდი ჩვენი ქიმიოთერაპევტები, რომლებიც ჩვენთან მსახურობენ, იქნებიან თავისუფალი და შესაბამისად იგივე ის კლინიკო-დიაგნოსტიკური ლაბორატორია, რომელიც საკმაოდ მე შემიძლია ვთქვა, რომ მაღალი დონის გვაქვს და ყველაფერი ეს მაქსიმალურად კარგ შედეგს იძლევა, ასევე სიახლეების დანერგვა, უცხოელ კოლეგებთან ურთიერთობა, ეს ყველაფერი საერთო ჯამში გვაძლევს საშუალებას, რომ ერთ-ერთი მთავარი მიმართულია. მე მგონი ნათია იმის საშუალებას უკვე ჩვენი ეთერი, რომ ხუთშაბათს კიდევ უფრო დაწვრილებით, კიდევ უფრო ვრცლად შესაბამისად თქვენი კლინიკის შესახებ და ალბათ იმ დაავადებების შესახებ, რომელი დაავადებებიც უფრო დაუშვათ აქტუალურია და შესაბამისად ალბათ სტუმრებიც სწორედ ხუთშაბათს მე როგორც მივხვდით ამონა მე მგონი ხუთშაბათს პირველი ეთერის ასე ვთქვათ მასპინძელი უკვე ქალბატონლალი თქვენ იქნებით თუ გსურთ დაანონსეთ თემა რომ მსმენელები უფრო შემზადებულები შეხვდნენ თქვენს გადაცემას თვის ალბათ სავარაუდოდ ჩვენ უფრო ვისაუბრებთ ჰემატოლოგიურ და ონკოჰემატოლოგიურ დაავადებებზე ასე რომ დაიმახსოვრეთ ჩვენი სტუდიის ნომერიც 242 100 და 3 ძალიან მარტივია და შესაბამისად უკვე შეგიძლიათ ხუთშაბათისთვის მოამზადოთ თქვენთვის საინტერესო კითხვები და ქალბატონი ლალის სრულყოფილად გაგცემთ. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ რომ მობრძანდით. მე თავში აღნიშნე და იგივე შემიძლია ახლა ვთქვა ჩვენი ერთობლივი ასე ვთქვათ აი ეს მუშაობა აუცილებლად წარმატებული იქნება და ფაქტობრივად ჩვენი ვალიც არის და თქვენი ვალიც რომ ჩვენი პაციენტები ამ შემთხვევაში და ჩვენი მსმენელები იყვნენ კმაყოფილები. მოусვინონ MED-FM-ს და მიიღონ შესაბამისი ინფორმაცია. მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს მსმენელებს ონკოჰემატოლოგიური კლინიკა ნეომედის კლინიკური დირექტორი ქალბატონი ლალი კუპრაშვილი და საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ნათია ტრაპაიძე იყვნენ ჩვენთან სტუმრად. ჩვენ კი ის დროა ალბათ დავემშვიდობოთ ჩვენს მსმენელს და ვუგთხრათ რომ უკვე სულ რაღაც 5 წუთში ჩვენს ტალღაზე საინფორმაციო გამოშვება გელით ეთერში. თამუნა ბოჭორაშვილი ჯერ კიდევ თქვენი დილის სტუმარი ჩემთან ერთად ნამდვილად იქნება, მაგრამ სულ მცირე დღით ამაზე ოდნავ მოგვიანებით დაახლოებით 4 შაბათს გავამხეთ ალბათ ჩვენს პატარა ინფორმაციას, მაგრამ ხვალ ნამდვილად გვირდებით რომ თამუნა ბოჭორაშვილის და ეკა ხოსიაშვილის ნამდვილად ეთერში ვიქნებით დილის 9:30-დან საუკეთესო სურვილებით, გემშვიდობებით ხვალამდე. თქვენ მოისმინეთ დილის გადაცემა ვიტამინი. განმეორებით.